გრძელდება ჩვენი შეტევა. სწრაფი ბურთი გვჭირდება, დალაგებული აქვს ინგლისს დაცვის ხაზი. კიდევ ერთი მიძალება მორკინალებით, ამჯერადაც კარგად დახვდნენ სტუმრები. ჯერჯერობით ვერ ქმნით უპირატესობას. აი ხა კიდევ ერთი ღურწკაია მივიდა, არის უპირატესობა, გავუშვათ, თვითონვე მიდის, ახლოს არის მიზანთან და ლელო, ყოჩაღ. აღნიშნე ღურწკაია საინტერესო მორაგვი ნამდვილად, სამწუხაროდ ჩვენ არ გვიძლევა საშუალება საფრანგ დახვდნენ ოფიას, დაახევინეს ბურთიანად უკან, თუმცა გრძელდება ინგლისის შეტევა, მორიგი მცდელობა ამჯერად საპირისპირო ფრთაზე არის ცარიელი თავისუფალი ზონა და წაიღო ბურთი სემ უილიამსმა, რომელსაც აღარ გასჭირვებია შემდეგ უკვე ამ ბურთის დამიწება. სტაბილურია შერკინება შეაგროვა. მივაწექით, კარგად მივაწექით, თუმცა გაიტანეს სწრაფად ინგლისელებმა, გამოიშალა ხაზი. უფ, კარგი გათამაშება ძალიან და აქ ლელო იქნება. შესანიშნავი პასები, საბოლოოდ ბურთი მივიდა ტაილერ ოფიამდე, რომელსაც აღარ გასჭირვებია უკვე 10. უმეტეს ვეღარ გავრისკავთ, ასე რომ არა უშავს. ინგლისელების აუტი. ამჯერად კარგად მოაწოდეს, მოლი არა, არ კარგად უტევენ ძალიან, უფ, რა მაგარი მოძრაობა. და ლელო. კი ბატონო. ხო. რა მაგარი მოძრაობები, შემდეგ იდეალური უკვე მასპინძელ იტალიას შევერკინებით. აქ უნდა გადავგონდეთ, ინგლისელები აქ ხელით თამაშობენ ამ ზონიდანაც, ბრწყინვალე გამოთამაშება, გამოჭრეს ხაზი, გამოჭრეს. ხო, ნუ მეორე ტაიმში არა. ნუ ვინ იყო ეს? უილ ნაითი, რომელმაც წამოიღო ბურთი და ასე ჩანს, რომ ამ ეტაპზე აქ არის ჩვენი შანსი. აქ რა ხდება, ჩამოგვაგდეს? რა თქმა უნდა, მომენტალურად დაჯარიმდნენ ინგლისელები. აი ეს კარგი შეცურებულია და ლელო. ეს შესანიშნავი ლელოა. ჩვენს 5 მეტრიანთან ინგლისელთა მორიგი მიძალება, მოგვიახლოვდნენ საკმაოდ ჩათვლის მოედანთან. აი ეს კარგი ეპიზოდი იყო ჩვენი შესრულებით, გამოვაგდეთ უკან ინგლისელები. თუმცა გავიდა ხაზზე, აქ არანაკლები სხიფათი გველოდება. თუმცა ამ ეპიზოდშიც კარგად დავხვდით. შიგნით წამოვიდა ინგლისელი მოთამაშე და ნუ ამ შეტევა გამოვითარებთ აუცილებლად. კარგი დგომი არის. მივეცით ბიძგი, გამოვიტანეთ სწრაფად შერკინებიდან, თუმცა კვლავ დაშვებული შეცდომა გაგვივარდა, დავკარგეთ ეს ბურთი. ხო, ნუ აქ არ ვიცი რა ხდება, ძალიან ჩაგრავენ და კიდევ ერთი შემოურბენა ეს ბიჭი. კარგი ამოგდებაც. დაფრინავენ ინგლისელები და ლელო იქნება, კი ბატონო. ხო, 29 ნომერი ქოთგრივი. ბურთზე ჩაჯდომას, თუმცა შეინარჩუნეს როგორც ჩანს ინგლისელებმა და აქ საიდან გამოძვრა. გამოვკარით ბოლოს ფეხი, თუმცა დგას მაინც ფეხს ინგლისელი მორაგბე, ამოაგდო და ინარჩუნებენ ყველა რთული ოფლოუდი, რა ვიცი, რაღაცნაირად ახერხებენ. რა რთულ ბურთებს ინარჩუნებენ, კარგ კონტაქტსაც აკეთებენ შემდეგ. დარბიან, რა ვიცი, ყველაფერს აკეთებენ. ხო, აქ კიდევ ერთი გამოჭრა და ლელო იქნება, რა თქმა უნდა. მეშვიდე, არა, ხო, მეშვიდე ლელო.